Pare ხუმრები როგორი გერმანული უნდა იცოდე იცი მაშინ მეიქურა მეცხოვრე 1-25 წელი და ცეპირველი უნდა მქონოდა და რო ის გავიგო და მე გამიჭირდება გერმანულად და ამიტომ რუსულად უნდა თარგმნი ისო პრომპტის მეშვეობით დავიხმარო და მე დავწერე იმ რეცენზიას დავუწერ რა მომეწონა რა არ მომეწონა გერმანული ფილოსოფია ვიღაცა შედობის სახარება აი როგორ არის მაშინ მრავალი ავანტყოფი და შეშლილი მოვიდა იესოსთან და სთხოვა რადგან მაშინ ესე იგი რაღაცა იყო ამის წინ ესე იგი რაღაცას უკვე აკეთებდა იქ ახალგაზრდა იყო ბავშვი იყო თუ ყველაფერი იცი გითხარი რატომ ვიტანჯებით ან ტანჯვით რატომ ავართ ისეთი ჯანმრთელები როგორები ცხოვრები არიან ოსტატო გაგკურნე რათა ჩვენც განკურნოთ რომ გავხდეთ ძლიერები და აღარ დაგჭირდეს ჩვენი ტანჯვის გადატანა კითხვა არის გენიალური გაგკურნე რათა ჩვენც გავკურნოთ ესე იგი პროსტა კი არ გაგკურნო გაგვაგებინა ეს როგორ ხდება ყველაფერი ხო რომ გავხდეთ ძლიერები და აღარ დაგჭირდეს ჩვენი ტანჯვის გადატანა ეხლა იცი რა არის მე ზუსტ თარგმანზე თავს ვერ დავდებ მე მწყარებული თარგმანი მე გაკეთებული არ მხატვრულად როგორ არის ვერ გეტყვით მე იქ ჩვენ ვიცით რომ შენ გაქვს ძალა განკურნო ყველა დაავადება და სნეულება გაგვათავისუფლე სატანისგან და მისი ყველა ბოროტებისგან ჩვენ თავს ამ დროს როგორ არის იცი ითვლებოდა რომ ყველა დაავადება არის სატანისგან და იმიტომ ჩვენ თავს დიდი უბედურებები ტრიალებს ოსტატო შეგვიწყალე იესო მიუგო ბედნიერი ხართ თქვენ ვინც სიმართლისკენ იღწვით ვინაიდან მე დაგაკმაყოფილებთ სიბრძნის პურით ბედნიერები ხართ თქვენ ვინც დააკაკუნებთ რადგან მე გაგიღებთ სიცოცხლის კარს ბედნიერი ხართ რომ გინდათ ეშმაკების ძალაუფლება ჩამოაგდოთ მე ეშმაკების ჭირებს ჩავსვი იმიტომ რომ იქ არ არის ნახსენები თვითონ სიტყვა იქ არის უბრალოდ ძალაუფლება ჩამოაგდოთ მაგრამ ვისი ხო ვინაიდან მე მიგიყვან დედაჩემის ანგელოზთა სამეფოში სადაც ეშმაკს ძალა არ აქვს და გაკვირვებული ეკითხებოდნენ ვინ არის ჩვენი დედა და ვინ არიან მისი ანგელოზები და სად არის მისი სამეფო თქვენი დედა თქვენშია და უგვიდით ფრაზებს და თქვენც მასში ის გატარებთ თქვენ ის გაძლევთ სიცოცხლეს სწორედ მან მოგცათ თქვენს ხეული და მოვა დრო როცა მას უკან დაიბრუნებს ესე იგი რა ყოფილა დედა რა თქმა უნდა მართლაც რომ წარმატებულები იქნებით ვინც მოვიდა რომ გაეცნოს მას და მის სამეფოს თუ კი მიიღებთ თქვენ დედა ანგელოზებს და დაემორჩილებით მისი კანონებით ჭეშმარიტად გეუბნებით ვინც ამას გააკეთებს არასოდეს დაინახავს ავანტყოფობას ქართულად ხო ფანტასტიკური სახელი ქვია მიწას დედა მიწა რადგან ძალა ჩვენი დედა ყველაფერზე მახლად დგას ახლა აქ საინტერესო ძალა ჩვენი დედა ეს ყველაფერზე მაღლა დგას და ის ანადგურებს სატანას და მის სამეფოს და მართავს ყველაფერს თქვენს ხეულს და ყველა ცოცხალს სისხლი რომელიც ჩვენ შიგნით მიედინება ჩვენი დედამიწის სისხლით არის გაშხენთილი არ არის მითხარით სისხლის ქიმიური შემადგენლობა და გეტყვით მისი სისხლი გამოდის ღრუბლებისაგან რა არის ღრუბლები წყალი რომელიც იჭრება მიწის მუცლიდან ხმის მთის ნაკადულებში დინდება ველის ნაკადულებში მდინარეებში ძინავს ტბებში ძინავს და ძლიერად ყვირის ქარიშხალზე ჰაერი რომელსაც ჩვენ სუნთქავთ ჩვენი დედამიწის სუნთქვა ტრედები დაფრინავენ მთის წვერვალებზე ბგერობენ ტყის პოწებში ჩურჩულებენ ველებზე ძინავს ღრმა ხეობებში ძინავს უდაბნოში სითბოს აფქვევს ჩვენი ძვლების სიმტკიცე ჩვენი დედამიწის ძვლებისაგან კლდეებისა და ქვებისგან არის ძირითადი შემადგენლობა დედამიწის ქანების ძირითადი ალბათ მთელი დედამიწის 80% არის სილიკატი სილიციუმ ორის შემადგენლობა რომელიც ჩვენ ძვლებშია და ხო ქვებისაგან არის შიშველიდან მთის მწვერვალზე როგორც მძინარე გიგანტები რომლებიც მწვერვალზე სხედან როგორც კერპები უდაბნოში და დამალულნი მიწის სიღრმეში
ჩვენი ხორცის სისუსტე ჩვენი დედამიწის დედის ხორცისგან იბადება რომლის ხორციც იზრდება ყვითელი და წითელი ხეების ნაყოფებში და კვებავს მინდვრების საძოვრებით ყვითელი და წითელი ხეები ეს არის ჩვენი ცხიმოვანი და სიცარღვოვანი აგებულება შიგნით ჩვენი შიგნეულები ჩვენი დედამიწის შიგნეულებისაგან იბადებიან და დაფარულია ჩვენი თვალები დედამიწის უხილავ სიღრმეებს გვანან ჩვენი თვალების სინათლე ჩვენი ყურების სმენა ჩვენი დედის დედამიწის ფერებისა და ხმებისაგან არის დაბადებული რომელიც ყველა მხრიდან გვარტყია როგორც ზღვის ტალღები გარს არტყია თევზს მაშინ ხარ ჩაძირული რეალობაში ესეა როგორც აერში ფრინველს მართლა გეუბნებით ადამიანი დედამიწის შვილია და სწორედ მისი შვილია ადამიანი იღებს მთელს სხეულს როგორც ახალშობილი სხეულს დედის მუცლიდან ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ ერთნი ხართ დედამიწასთან ანუ მიწის ნაწილი ხარ ის თქვენშია და თქვენ მასში ის თქვენთანაა თქვენგანაა აქ დაიბადეთ აქ ცხოვრობთ და აქ დაბრუნდებით ამიტომ დაიცავით მისი კანონები რადგან მხოლოდ ის ვინც პატივს სცემს დედამიწის დედას და მის კანონებს იცავს შეძლებს დიდხანს და ბედნიერი იყოს რადგან თქვენი სუნთქვა მისი სუნთქვა თქვენი სისხლი მისი სისხლი თქვენი ძვლები მისი ძვლები თქვენი ხორცი მისი ხორცი თქვენი ნაწლავები მისი ნაწლავები თქვენი თვალები თქვენი ყურები მისი თვალები და ყურები ეხლა ხვდებით რატო აიგზალა ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ რომ თუ ამ კანონთაგან ერთ-ერთს დაარღვევთ თუ კი ზიანს მიაყენებს შენი სხეულის რომელიმე წევრსაც კი მთლიანად დაიღუპება შენი სხეული საშინელი დაავადებებით იქნება ტირილი და კვირთა ხრჭენა მე გეუბნებით თუ არ დაიცავთ თქვენ კანონებს თქვენ ვერანაირად ვერ გაიქცევით სიკვდილს ის ვინც აგრძელებს დედის კანონებსაც დაიცავს ის განკურნავს მის ყველა დაავადებას და ის აღარასოდეს დაღლილობას აღარ იგრძნობს ეს გაახანგრძილებს სიცოცხლეს და დაიცავს ავადმყოფობისაგან ცეცხლისგან წყლისგან შხამიანი გველის ნაკბერნისგან რადგან დედა შენმა გაგიშვა და ეს არის ის რომ რაც სიცოცხლეს შენში ინარჩუნებს მან მოგცა სხეული და მხოლოდ მას აქვს ძალა განკურნოს თქვენ ნეტარ არც რომელმაც შეუყვარა დედა ითვისი და რომელმაც კერთა მისთა სიმშვიდე იპოვა რადგან დედა შენი გიყვართ მაშინაც კი როცა მას გვერდს აუვლით და უფრო დიდი იქნება სიყვარული თუ კი მას დაუბრუნდებით ჭეშმარიტად გეუბნებით უზომოდ დიდი სიყვარულია მაღალია მთის სიმაღლეზე ღრმა ზღვის სიღრმეზე და ვისაც უყვარს დედამისი ის არასოდეს მიატოვებს როგორც ქათამი იცავს თავის წიწილებს ლომის დედა იცავს თავის ლომებს როგორც დედამიწა იცავს თავის ახალშობილს ასევე იცავს ადამიანის ძეს ყოველგვარი საფრთხისაგან და ყოველგვარი ბოროტებისაგან ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ ბოროტება და საფრთხე უთვალავია და ისინი ელოდებიან ძეს ადამიანის ყოველ ნაბიჯზე ბელზებელი ყველა დემონის მმართველი გაგიგიათ ბელზებელი ბურჯეევისგან ხო არა ყველა ბოროტების სათავე ეს არის ერთ-ერთი არქიდემონი სხვათა შორის ყველა ძე კაცის სხეულში იმალება ის არის სიკვდილი ყველა უბედურების ბრძანებელი და კეთილშობილი სახით და იგი ასრულებს ადამიანთა შვილებს ერთი რამ მინდა გავიგოთ როცა სიკვდილზეა საუბარი აქ ფიზიკური ხორცის სიკვდილზეა საუბარი და არა შინაგან სიკვდილზე იმიტომ რომ სულის სიკვდილი ანუ მამის მცემულის სიკვდილი ნიშნავს საერთოდ განადგურებას გაქრობას სამყაროში ის გვირდება სიმდიდრეს და ძალაუფლებას სასახლეებს ოქროს ტანსაცმელს და ვერცხლს უამრავ მსახურს ის გვირდება ცნობადობას და დიდებას გარყვნილებას დავნებას სიხარბე და სიმთვრალე უგუნურობა და სიზარმაცე და თითოეულს თავის თავით ცდის ადამიანის სული თავის თავით ცდის ესე იგი აი პროცესით ცდის რაც აი ლოქლობა მაგალითად სმით და ასე შემდეგ ადამიანის სული ყველაფერზე მაღლა დგას
და იმ დღეს როცა კაცის ძე გახდება მონა ყველა ამ საეზღლობის დამოებისა როგორც გადასახადს ადამიანთა შვილებს წაართმევს ყველაფერს რაც დედა დედამიწამ უხვა და აჩუქა ვინ წაართმევს ბელზებელი ხო იმაზეა საუბარი ის იღებს მათი სუნთქვა, მათი სისხლი, მათი ძვლები, მათი ხორცი, მათი ნაწლავები, მათი თვალები, მათი ყურები და სუნთქვაზე კაცისა ხდება მძიმე, მტკივნეული და სასიზღარი როგორც ბინძური ცხოველების სუნთქვა. და მისი ადამიანის სისხლი გახდება მკვრივი და მავნებელი, როგორც მკვდარი წყალი, ის იხრება და ბნელდება როგორც სიკვდილის ღამე. და მისი ძვლები გამკვრივდება და ისინი შიგნიდან დაიშლება ნაწილებად როგორც ქვები ხეობაში. გეოლოგიც იყო რა. და მისი ხორცი გაცხიმიანდება და წყლიანი ხდება. ის იღებს ჭუჭხს და ის იშლება, იფარება საზღარი ნაპრალებით, მისი შიგთავსი ივსება სიბინძურით, წვნიანი ჭუჭყითა და უამრავი საზღარი ჭიები ბინადრობენ. და მისი თვალები ღრუბლებად იქცევა, სანამ ღამე მთლიანად არ მოიცავს მათ და ყურებიც აღარ ისმენენ. მოსდის სასიკვდილო სიჩუმე და უკანასკნელი დაკარგული შვილი სიცოცხლეს კარგავს, რადგან მან არ დაიცვა დედის კანონები და თავის სოდვით და ცოდვაზე ცოდვა დაემატა. ამიტომაც წაართვეს მას დედამიწის ყველა ნიჭი. დედამიწა არის მატერია ადამიანის ხეულის, ამიტომ ისი ყველა ნიჭი წესით, ხო? ეს არის ინსტინქტური, ეს არის პირდაპირ მოცემული ნიჭები. აი, სუნთქვა, სისხლი, ძვლები, ხორცი, ნაწლავები, თვალები და ყურები და ბოლოს სიცოცხლე. ხო. ანუ როგორ იშლება ადამიანი ნელ-ნელა რა იმაზეა. დედამიწა მის ხეულთან იქორწინა. მაგრამ როცა ადამიანის ზემოინანიებს თავის სოდვებს და ყველას გაანადგურებს, თუ ის დაიცავს მის კანონებს და გათავისუფლდება ეშმაკის ფრჩხილებისაგან, გათავისუფლების შემდეგ დედამიწა კვლავ მიიღებს თავის წიაღში და მოავლინებს თავის ანგელოზებს, რომ მოემსახურონ მას. გახსოვთ, მე ახსენი ერთხელ ეგვიპტელები რო წერენ. შენი ხაო ცუდად გახდაო. მიმართე კაცო. გაკვინტესენცია სიცოცხლე, ეთერული სხეული. და სწხოვე მასო. ყველაფერს გაასწორებს. გამოჩამთელდება და შენი ხაც ჯამთელი იქნება. ანუ როგორ მოდის შიგნიდან გარეთ მთელი პროცესები, ამაზეა. მთელი ოკულტიზმი ამაზეა აწყობილი რეალურად. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, როცა ზეკაცისა გაანადგურებს ეშმაკს, რომელიც მასში ცხოვრობს. გაანადგურებს ეშმაკს ჩვენ მანდამაიც გვესმის ყოველთვის რაღაც რქიანი, კუდიანი ესეთი არსება და რაღაცა. შენ გინდა, მაგრამ არ გამოგდის. კიდევ გინდა, უფრო მეტად გინდა, მაგრამ ისე რომ გინდა, ისე არ არის ყველაფერი, ხო? გინდა და ვერ აკეთებ და შენ უბედურდები. ამას ამბობს ვედები. ხო წარმოგიგენია. ეს არის ჩვენი არასწორი სურვილები. ეშმაკი მეტი კაფე არის რეალობაში. და აღარ შეასრულებს მის ნებას მისი დედა ანგელოზი მოვა. რათა ემსახუროს მას მთელი თავისი ძალები და რათა ზეკაცისა გათავისუფლდეს ეშმაკის ძალაუფლებისგან. ჩამოსახელებულია იქ ეს ეშმაკის ძალაუფლება რაც არის. ნებისმიერი რამ ეს ნარკომანია, ბოროტის რახვები, ყველაფერი არის რა ქვია იგივე ფულის მოპოვების ყურს. მამონა ხო? სიხარბე მამონა. მამონასია ხო? მამონა თქვენ ერთი ეშმაკია. მიხვდით ხო რაზე მაქვს აქცენტი მე? ანუ სიამდვილეში შენ აზიანებ შენ თავს. რავის უნდას დაუშავებ. შენი საქციელით. ხო, რადგან ვერავინ ემსახურება ორ ბატონს, გეუბნება. ან ემსახურება ბელზებელს, ან ემსახურება ჩვენ დედამიწას და მის ანგელოზებს. ან სიკვდილის ემსახურება, ან ემსახურება სიცოცხლეს. ჭეშმარიტად გეუბნებით, ნეტარია ის, ვინც იცავს სიცოცხლის კანონებს და არ ადგება სიკვდილის გზებს.
რადგან მისთვის სიცოცხლის ძალების სიკვდილისაგან ხსნელია. და შექმნილ მის გარშემო და გაკვირვებულნი იყვნენ მისი მომწყურებით, ეს რასაც ელაპარაკებოდა ხალხს ისინი რა. რადგან ძალა ჰქონდა მის სიტყვას რამე თუ ასწავლებდა ხელმწიფები და არა ვითარცა მღვდელი მათნი და მწიგნობა არნი მათნიო რა. და მიუხედავად იმისა, რომ ზე ჰორიზონტზე იყო ჩავარდნილი, ისინი სახლებში არ დაეშალნენ. ისინი იჯდნენ მის გარშემო და კითხეს მას. მასწავლებელო, რა არის ცხოვრების კანონები? დარჩი ჩვენთან და გვასწავლე. ჩვენ შესწავლებას მოусმენთ, რათა განვიკურნოთ და ვიყოთ მართლები. და თავად დაჭა მათ შორის და თქვა: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ ვერავინ იქნება ბედნიერი თუ არ შეასრულებს რჯულს. და სხვაებიც კითხულობდნენ: ჩვენ ყველამ დავიცავით ის რჯული, რომელიც მოსემ მოგვცა. ესენ ხო ებრაელები იყვნენ. ზუსტად ისე როგორც ეს წიგნში წერია, წმინდა წიგნებში. იოსო მიუგო, ნუ ეძებთ რჯულს თქვენ წიგნებში. რადგან რჯული სიცოცხლეა. სიცოცხლის კანონების დაცვაზე აქვს საუბარი და იმიტომ, ხოლო წერილი მკვდარია. ხდებით? ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ მოსემეს რჯული ღვთისაგან არა წერილობით, არამედ სიტყვით მიიღო. სიტყვა ცოცხალია, რჯული ცოცხალი ღმერთის სიტყვაა, რომელიც ცოცხალი და უძველესი ადამიანებისთვის არის მოცემული. ეს კანონი ყველა ცოცხალ არსებაშია, თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ იგი ბალახში, ხეებში, მდინარეებში, მთებში, ცის ფრინველებში. ზუსტად ისე ლაპარაკობს, თითქოს დაოისტი ბერი იყოს. ზღვის თევზებში, მაგრამ უპირველესად იპოვეთ ის საკუთარ თავში. რადგან ჭეშმარიტად გეუბნებით, რომ ყველა ცოცხალი ღმერთთან უფრო ახლოსაა. მიხვდით რა სიცოცხლეზე ელაპარაკი, ნამდვილ სიცოცხლეზე ელაპარაკი და არა ბოტების სიცოცხლეზე. ვიდრე ეს წერილები, რომლებიც არ არიან ცოცხლები. ღმერთმა შექმნა სიცოცხლე და ყველა ცოცხალი არსება, რათა მათ შეძლონ მარადიული სიტყვის სწავლება ჭეშმარიტი ღმერთის კანონებში. ღმერთი არ წერდა ამ კანონებს წიგნების ფურცლებზე. არამედ თქვენ გულებსა და სულებში. გახსოვთ, სულ იმას ვამბობ ყველა ლექციაზე სხვათა შორის. მე თქვენ გახსენებთ, თქვენ არაფერს გასწავლით. იმიტომ თქვენშია ყველაფერი. ისინი თქვენ სუნთქვაშია, თქვენ სისხლშია. თქვენ სულებში, თქვენ ხორცში, თქვენ ნაწილებში, თქვენ თვალებში, თქვენ ყურებში და თქვენ გონებაში. თქვენი სხეულის თითოეულ ნაწილაკში. ისინი არიან ჰაერში, წყალში, მიწაში, მცენარეებში, მზის სხივებში, სიღრმეებში და სიმაღლეებში. ყველა მათგანი გესაუბრებათ, რათა გაიგოთ ენა. და ცოცხალი ღმერთის ნება, მაგრამ თქვენ დახუჭეთ თვალები, რომ არ დაინახოთ და დაიხშეთ ყურები, რომ არ მოისმინოთ. ჭეშმარიტად გეუბნებით, ეს არის იგივე გულს უსმინეთ პოზიცია. გესმის? იმიტომ რომ ჩერეს გული, ჩერეს შენი ემოცია, ეს ემოციური ინტელექტით გესაუბრება, ხო? რომ წიგნები ადამიანის შემოქმედებაა და სიცოცხლე და მისი მრავალფეროვნება ჩვენი ღმერთის შემოქმედებაა. რატომ არ უსმენთ? თქვენ ხართ ღვთის სიტყვები, დაწერილი მის შემოქმედებაში. და რატომ სწავლობთ მკვდართა წიგნებს, რომელიც ადამიანის ხელების ნაწარმოებია? არის გენიალური თუ არა? და უბრალოდ დაფიქრდით, მეტი არაფერი არ გინდათ. დაფიქრება საკმარისია იმისათვის, რომ ორგანიზმში ცვლილებები დაიწყოს. და კარგად გახდეთ, მართლა ვიცახი. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. მაშინ, როგორ წავიკითხოთ ღვთის კანონები, რომლებიც წერილში არ არის, სად არის ჩანაწერი? მაინც ისე კითხებიან. წაიკითხეთ ისინი, სადაც ხედავთ, რომ არაფერი ვიცით. წიგნების გარდა, რაც ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ ჩვენი წინაპრებისაგან, მოგვიყევით კანონები, რომლებზეც საუბრობთ, რათა გავეგოთ, განვიკურნოთ და მოგვიტევდეს. ახლა იესო პასუხობს. თქვენ არ გესმით სიცოცხლის სიტყვები, რადგან სიკვდილში ცხოვრობთ. სიბრალე შენთვის იკეტება. სიკვდილში ცხოვრება ეს არის როგორ იცი, შენ ცხოვრობ გარკვეულ ჩარჩოებში, გარკვეულ კანონებში და არ ცდილობ რომ გაიაზრო. ხო ხდები? ეს ესეა და დამთავრდა. ამის იქით მე არ მინდა არაფერი. დღეს საზოგადოების 90% ესეთია. გუშინ წინ დაიწყეს, დღეს უკვე ქურუმები არიან. აი ამ დონეზეა ყველაფერი იცის და სხვის იმოსვენა არ უნდათ.
სიბნელე შენთვის იკეტება. თქვენი ყურები და თვალები ყრუ არ, რადგან მართლა გეუბნებით, რომ სასწავლო პროცესი არანაირი სარგებელი არ მოაქვს. მკვდარი წიგნები არაფრის მომცემია. თუ კი უარყოფთ მას, ვინც ეს წიგნი მოგცათ, მართლაც მეგეუბნებით, ღმერთი და მისი კანონები არ არის ის, რასაც თქვენ აკეთებთ. ისინი არ არიან მჭედლები. არ არიან თვალები, არც უზნეობაში, არც უნებაში, არც სიმდიდრის მოძიებაში და არც მტრების სიზრუნველში, რადგან ეს ყველაფერი შორს არის ჭეშმარიტი ღმერთისა და მისი ანგელოზებისაგან. მაგრამ მოდის სიბნელი სამეფოთა და ბოროტებით მართლობს და ეს ყოველივე თქვენშია. ამიტომაც არის დახურული ღვთის სიტყვათა ძალა. რადგან ყველა ბოროტება და სიბინძურე ცხოვრობს თქვენ სხეულში და თქვენ სულში. აქ ერთი მომენტი მინდა გავიხსენო, სახარებაშიც არის შეტანილი. Φαντάζομαι იგივე მომენტი მე 97 წელს გამომიგზავნეს ბერები პატრიარქის ხელდასმით. სამივე გავასწორე და გავუშვი. და მოვიდნენ და მითხრეს, იცი რა, ჩვენ სულს უფრო მსუბუქად გვწნობთ ახლა ვიდრე ჩვენს სხეულს. მაგრამ სენაკში რო შედიხართ მეთქი, სანამ სენაკში შეხვდათ მაბადეთ ამ სიტყვაზე უხეშად ვიცით და ამ ხშირად თქვა. შუა სენაკში შეხვდათ მოჯამ და მე მიხვალ და დაწყებით აიძინებ მეთქი არა. კი, მაგრამ შენი სხეული ხო ღვთის სულის სენაკია. ეს ეკლესია რომ ჩაგიჯვიას ჩიგდა ესე შეგიყვანიათ ღვთის სული რა თქმა უნდა უფრო მძიმედ იგრძნობთ თავს მეთქი. ხმა ვერ ამოიღეს. ეგრევე დამლოცეს ასე რა ვთქვათ. თუ გსურთ რათა ცოცხალი ღმერთის სიტყვა და მისი ძალა შევიდეს თქვენში, ნუ დააბინძურებთ თქვენ ხორცს და თქვენ სულს. მიხვდით რეალური ეკლესია სად არის? თქვენი სხეულის სული წმინდის ტაძარია. ხოლო სული წმინდა ღმერთის ტაძარია და ათ წმინდა ჰყავს სახლი ესე. რათა უფრმან რომ ტაძარს შეძლოს მასში ყოფნა და მისთვის ღირსეული ადგილის დაკავება. სხვანაირად შეგვერჩევა. ანუ ღმერთი ჩემშია და მე ღმერთში ვარ, ეს ასპექტი რა. მე მამაში ვარ და მამა ჩემშია. მაგრამ მამაზეც არის მე საუბარი. და ყველა, იმიტომ რომ ნამდვილი ადამიანი ხო შიდა ადამიანია. მაგრამ ეს სხეული ხო დედის არის, ესაც ხო მოგცა, იმიტომ რომ შიდა ადამიანს შემოაცვას, როგორც ახლა ჩვენ გვაცვია ეს დასაცმელი, ისეა შემოწმული ჩვენი სხეული. და ყველა ცდუნებისაგან თქვენი ხორცსა და თქვენი სულის სატანისაგან იპოვეთ თავშესაფარი ღმერთის ცის ქვეშ. პედალ დედამიწიდან გადავედით ცაზე უკვე. განახდით და იმარხულეთ, რადგან ჭეშმარიტად გეუბნებით, რომ ეშმაკი და მისი ყველა მტერი მხოლოდ ლოცვით გამოდის. ფანტასტიკური ქართული გამოთქმა უწევს გააღორებ ღორია და გააქორებ გორიაო. იმდენი უნდა ჭამო, როცა ჭამ, რომ არ მოგყიჭდეს. ეს უნდა იცოდეთ, ეს არის მთავარი. იმიტომ რომ ეგრევე იწყებს ორგანიზმის დაზიანებას. ოდნავ შიერიც კი უნდა დარჩე. განმარტოვდი და იმარხულე მარტო და აჩვენე შენი პოსტი. განმარტოვდი და ისე იმარხულე ის კი არა, ვიცი, თქვენ სამარხო ტორტი მინდა, ხო არ გაქვთ? ან სამარხო კატლეტები. სამარხო კარაქი და რა ვიცი. და აჩვენე შენი პოსტი. ცოცხალი ღმერთი იხილავს მას და დიდი იქნება თქვენი ჯილდო. და მარხულობთ სანამ ბელზებელი და მისი ბოროტება არ განგშორდებათ. ეს ავადმყოფობის დროს არის საუბარი. და დედამიწის ანგელოზები არ განგშორდებიან. არ მოვა და არ მოგიმსახურებს, რადგან ჭეშმარიტად გეუბნებით, თუ არ დაისმავთ, არასოდეს გათავისუფლდებით ეშმაკისაგან. და მისგან მომდინარე ყველა დაავადებისაგან. ამ შემთხვევაში თუ არ დაისვამთ, ეს იმციას ნიშნავს, ეს აი მიზანად თუ არ აქცევთ ყველაფერს ამას. იმარხულეთ და მუხჩაუხრელად ილოცეთ, რათა ცოცხალი ღმერთის ძალა მოგეცეთ განკურნებისათვის. და სანამ თქვენ მარხულობთ, თავს იკავებთ კაცობრიობის ძეებისაგან და მიისწრაფეთ დედამიწის ანგელოზებისაკენ, რადგან ვინც ეძებს, ის პოულობს. სუფთა ჰაერისკენ ისწრაფეთ ტყეებსა და მინდვრებში. და იქ ჰაერის ანგელოზს იპოვეთ. სტიქებზე საუბარი. მოიშორეთ ფეხსაცმელი და ტანსაცმელი და აცადეთ ჰაერის ანგელოზს, რომ მოიცვას თქვენი სხეული.
გარემო იმისათვის რომ მე ხლმად ჩაისუნთქო ისევ და ის აერის ანგელოზი იგრძნო როგორ შედის შენში ამას შენ წარმოდგენაში აკეთებ წარმოსახვასთან ერთად აკეთებ მართლაც გეტყვით რომ აერის ანგელოზი მოაშორებს თქვენს ხელს ყველა იმ სიბინძურეს რომელმაც ის დააბინძურა გარეთაც და შიგნითაც მაშინ ყოველი ბინძური და უწმინდეობა გაიზრდება და წავა თქვენგან როგორც კვამლის ბურთები და გაქრება ჰაერის ოკეანეში რადგან ჭეშმარიტად გეუბნებით წმინდა ჰაერის ანგელოზს რომელიც წმენს ყველა უწმინდურებას და აძლევს სუნერს ყველა სასიზღარს ვერც ერთი ადამიანი ვერ დადგება ღმერთის წინაშე თუ ის ანგელოზის მეშვეობით არ გავიდა მართლაც თქვენ ყველანი უნდა დაბადებულიყავით ხელახლა სულითა და ჭეშმარიტებით ზოგადად როგორ არის ხო გახსოვთ ვინც მეტნაკლებად გაცნობილია თუნდაც ტაროს იმან იცის რომ 4 სტიქია ეს კვერთხი რო არის ეს არის ცეცხლის სტიქია ხმლები რო არის ეს არის ჰაერის სტიქია წყლის სტიქია არის ჩაშები ხო გახსოვთ და მიწის სტიქია ფული დინარი კი პენტაკლი დინარი ფულებადაა გამოსახული როგორც წესი რადგან თქვენი სხეული დედამიწის ჰაერს სუნთქავს თქვენი სული კი ზეციური მამის ჭეშმარიტებას სუნთქავს ხო ხდებით როდესაც შენ ამ ჰაერს ისუნთქავ შეგაქ მასთან ერთად აი ეს შენი ემოცია ამთლიანად მედიტაციის დროს ემოციას დიდი როლი აქვს ტყუილია ის რომ შენ ისე უნდა გაიგიშო რომ საერთოდ არანაირი ემოცია პირიქით ემოცია წარმოიდგინე დღეში გახვედი და როგორი ბედნიერი ხარ ხო წარმოგიდგენია ფეხში შველა დარბი ხარ დადი ხარ გახარ სულ ერთია ჰაერის ანგელოზის შემდეგ მიდი წყლის ანგელოზისაკენ თქვა დინარის პირას მოიცილე შენი ფეხსაცმელი და ტანსაცმელი და ნება მიეცი წყლის ანგელოზს რომ მთელი თქვენი სხეული მოიცვას ჩვენ რა არის იცი რომ შევდივართ წყალში ძირითადად ვგრძნობთ გარედან ამ წყალს ამ დროს შიგნით წყლით აღარ გავსებული ისედაც წარმოიდგინე რომ შიგნითაც ეს წყალი გაქვს ეს უნდა შენ დაამატურა თქმა უნდა მედიტაციაში მიეცით თავი მთლიანად მის მკლავებს და ყოველი როგორც აერი მოძრაობს თქვენი სუნთქვით ასე წყალიც მოძრაობს თქვენი სხეულით მოძრაობს არა მარტო გარეთ ასევე შიგნით ჭეშმარიტად გეუბნებით წყლის ანგელოზი თქვენ სხეულს გაათავისუფლებს ყველა სიბინძურისაგან რომელიც და შიგნიდან და გარედანაც და ყოველი სიბინძური გაიფანტება და მოშორდება თქვენგან როგორც ჭუჭყი რომელიც იშლება დასაცვლიდან და დნება მდინარეში მიხვდი ხო ჭეშმარიტად გეუბნებით წმინდა ანგელოზი წყლის რომელიც წმენს ყველა ბინძურს და აძლევს სულს ყველა სუნით და ვერც ერთი ადამიანი ვერ დადგება მის წინაშე თუ მან არ გაიარა წყლის ანგელოზი მართლაც ყველა უნდა დაიბადოთ ხელახლა წყლიდან და ჭეშმარიტებით რადგან თქვენი სხეული იბანება ამ ქვეყნიურ სიცოცხლის მდინარეში ხოლო თქვენი სული მდინარეშია მარადიული სიცოცხლე რადგან თქვენი სისხლი მიიღეთ ჩვენი დედამიწისაგან ხოლო სიმართლე მამაო ჩვენო ზეცირო და ნუ იფიქრებთ რომ საკმარისია რომ წყლის ანგელოზი გარედან ჩაგეხუტოთ რაც არ გითხარით გარედან კი ჩაგეხუტა მაგრამ შენ შიგნიდანაც იგრძელი გესმის წყალი ცოტა ხანი რომ მინდა რომ თქვენ დეტალებში გაიგოთ თვითონ არსი ამ ყველაფრის აქ არის ეს აღწერილი ამ იმაში და მართლა უბრალოდ გავედი ზღვის პირზე ეს თარგმნე სანამ წამოვიდოდი იქ იმიტომ რომ ეს სეპირად ვიცოდი მაგრამ რადგან სხვაზე მივდივარ ბარი მედიტაციასაც გავაკეთებ მეთქი და თანაც თარგმნე რომ იქ ამეხსნა ეს ხალხისთვის იმაში ხო გახსოვთ იმ დღეს მიახლოებით 1 საათი დამჭირდა რა გავედი ზღვის პირზე მეოთხე არ ჩამიტარებია მედიტაცია მაგრამ ჩავატარე 3 მედიტაცია ჰაერის წყლის და მზის მზის იგივე ცეცხლის სტიქია და იმიტომ ლექსიის ჩატარების შემდეგ საღამოს ვიჭექი კიდე ცოტა ხანი
და მე ზემოთ უკვე სასწრაფოდ გავიქეცი, იმიტომ რომ ვიგრძელი რომ ძალიან ცუდად გავხდი. ხამის 4 საათამდე ყველა მხრიდან ვასხავდი რა წყალს. ხამის 4 საათამდე, მიახლოებით 4 საათის განმავლობაში. დამრიკო მედგა თავზე. და ის რეზი გაგიჩნდნენ. მე ამდენი წყალს ვსვამ ძალიან ცოტას. მაქსიმუმ მქონდა იმ დღის განმავლობაში დარეული 1 ჭიქა წყალი. 2 ჭიქა თქვათ, ნაბეღლავითანაც. ხო? ალბათ 10-15 ლიტრი წყალი დავუყარე ორგანიზმიდან. მე ჩამიძინა და დილას საკმაოდ ადრე ავდექი, გვიან არ ავდგარ ვარ, მიახლოებით 9 საათზე. სადღაც 4-ზე ჩამეძინა და რო გამოვედი, იცი როგორ გწმოდი თავს, სუბუქი ვიყავი და კარგად ვიყავი. რამხელაც ალაკ ხედავთ. იგივე ვარიანტი თქვენ შეგიძლიათ ჩაატაროთ, ახლა ყოველთვის რთულია ამის ესე ჩატარება, როგორც აქ არის, იმიტომ რომ დრო და ამინდი ხელს არ იწყობს. ბუნებაში ახლა აგვისტო არ იყო, ჩვენ რო ვიყავით, სექტემბერი. სექტემბერი საკმაოდ ცხელოდა, საკმაოდ ის და ამიტომ ზღვისპირზე გასვლა ჩემთვის ადვილი იყო. მაგრამ სახლში მაგალითად, იმიტომ რომ აქ დიდი როლი აქვს შენს ფანტაზიას. შენ შეგიძლია წარმოიდგინო დუშის ქვეშ დადგე მაგალითად და წყალი ესე წარმოიდგინო. მაგრამ უნდა ეცადო მაინც რაც შეიძლება მეტი შეხება გქონდეს პირველ შემთხვევაში ჰაერთან ფანჯრები მაინც გახსნათ სახლში. პირველად წარმოიდგინეთ რო ჩაისუნთქავთ ამ ჰაერს. ჯერ ამოისუნთქავ და ცლი. რო ამოისუნთქავ, წარმოიდგინო ყველა ნანგავი ამ ამოსუნთქვასთან ერთად ამოვიდა და მე იწყებს ჩასუნთქვას აერის. ხრმად ჩაისუნთქავთ, მუცელს ბერავთ, ანუ ბოლომდე ჩადის აერი. და წარმოიდგინე რომ ამ ჰაერთან ერთად მთელი ეს სიკეთე შემოგვიდა შენში და მთელი ეს ჯამთრება. ესე რამდენი ამოისუნთქავ, იმდენი ჩაისუნთქავ, იმდენი ესაკეთე. და ის ჩდება ყველა უჯრედში, ეს თქვენი წარმოსახვის შედეგია ყველაფერი. ჩდება ყველა ნიუანსში და შენ უკვე ჰაერის ტიქის ის გაგჩატარებული. რო დადგები დუშის ქვეშ მაგალითად ეს წყალი რომ მოდის, ახლა ადამიანს საპონს უნდა ისუნთქოს და იმ დაგაჯუს უნდა უწყებს ცხეულს. წარმოიდგინეთ ეს ცხეულს რო ეხება ეს დუშიდან ეს წყალი როგორ შედის ორგანიზმში შიგნიდან და შიდა წყალსაც წმინდავს. სინამდვილეში როგორ არის ის ჩვენი უჯრედს შორისი ნაწილები სულ წყალია. ადამიანი რო აიღო და სულ ბინძური წყალია რო იცოდეთ. აი ის იწმინდება, იმიტომ რომ ენერგოინფორმაციული ველით იმაშვება. წმინდავს და აი ეს წარმოიდგინეთ მთლიანად და როგორ სუფთავდები, როგორ კარგად ხდები. ამ დროს წყალში დგახარ, კარგია თუ ფეხები, მე ახლა მაგალითად როგორ გავაკეთე, ჩავედი იმასე. სხვაზე საცურავ და ჩავსულა, ფეხები ჩავყავე მარტო და წარმოიდგინე მთელ სხეული წყალში მქონდა. ხო. აი ესე უნდა გააკეთოთ. და ახლა მესამე მზეზე გინდა არ გინდა გარეთ გასვლა მოგიწევთ. მაგასაც მივად. ანუ ჰაერი ესაც ცეცხლის ტიკია. ჭეშმარიტად გეუბნებით. შიგნით არსებული სიბინძურე ბევრად აღემატება იმას, რაც გარეთ არის. და ის ვინც გარეთ იწმინდება, მაგრამ შიგნით რჩება უწმინდური, გავს საფლავს. საფლავს ხო წმინდავენ გარეთთან დააწყობენ. ნათელი გარეთ მშვენიერია, მაგრამ შიგნით სავსეა ყოველგვარი საშინელი სიბინძურით. და ამიტომ მართლა გეუბნებით, რომ წყლის ანგელოზმა უნდა მოგბანოთ შიგნით. რათა გათავისუფლდეთ თქვენი ძველი ცოდვებისგან და შინაგანად გახდეთ ცურდა, როგორც მდინარის შუშები, რომლებიც მზის სხივებში თამაშობენ. ამ შემთხვევაში სხვა სიტყვა ვერ მოიცებნა შუშებით, იმიტომ ვითარებთ წყალი რო ლაპლაპებს და იმაშობა, როგორც სარკე. და მზის სხივები ხო როგორ თამაშობენ, ხო გინახეთ მდინარეზეა ეს უფრო ზღვაზე ამას ნაკლებად ნახავთ, იმიტომ რომ სხვა უფრო ის არის. კარგი, მაშინ იპოვეთ დიდი კენკრა, რომლის ღეროც ადამიანის სიგრძის ტოლი. ამოიღეთ ყოველი ვერაც შიგნით აქვს და რომ გახდეს ცარიელი და სავსე იყოს მდინარის წყლით, რომელიც მზენ გაათბო.
ჩამოკიდეთ ხისტოზე და მუხლებზე დადეკით წყლის ანგელოზის წინაშე. ნება მიეცით შევიდეს გოგრის ღერო თქვენს უკანახობაზე. ეს არის ამას აკეთებდნენ, აი ეს რიტუალი აღწერილია დაოისტურ მასალებშიც. ბამბუკის ღეროთი წვრილითი შეყავდათ მარადეთკლიზმის მაგიერი, უკნიდან წყალი ორგანიზმში. ამას აკეთებენ პერიოდულად, რათა მთელი ორგანიზმი განიწმინდონ. და მაშინ მუხლებზე დაჯექით მიწაზე წყლის ანგელოზის წინაშე და ილოცეთ. ცოცხალ ღმერთს თხოვეთ, რომ გაპატიოს ყველა თქვენი წარსული ცოდვა და ილოცეთ წყლის ანგელოზის წინაშე, რათა გაწმიდოს თქვენი სხეულის ყველა სიბინძურისა და ამატყობებისაგან. მე არ ვიცი, ზეთხატა გაქვთ წაკითხული? ჰერმან ჰესესი. წყლის ფილოსოფიას ეხება ეგაც. კი. ეგ არის ძენის ფილოსოფიის განხილვა პრაქტიკულად ეგ წიგნი. ჰერმან ჰესე მაგარი ვიღაცა იყო. შემდეგ გაუშვით წყალი, რათა გამოვიდეს თქვენგან ყოველი სიბინძურე და სიბინძურე ეშმაკისაა. ანუ ეს გამორიცხვის პროცედურაა ნაწლავების. და თქვენ საკუთარი თვალით იხილავთ და საკუთარი ცხვირით იგრძნობთ სიბინძეს, რომელმაც შეამწესა ტაძარი ხორცთა თქვენთა და ყოველთა ცოდვასა, რომელსაც იგი დაკრავს გულსა თქვენსა. სხეულს, რომელიც ყველა სახის ტანჯვას გიქმნიდათ, ჭეშმარიტად გეუბნებით, რომ წყლით ნათლობა გიხსნით ამ ყველაფრისაგან. ამას ეძახის ყველაფერს წყლით ნათლობას. განაახლეთ თქვენი ნათლობა წყლით ყოველ დღე მარხვისას. სანამ არ დაინახავთ, რომ წყალი, რომელიც თქვენგან გამოდის, გამჭვირვალე არ გახდება. ესეთი პროცედურა მე მაქვს ჩატარებული 80 და რა მოხდა იცით, 7 ნოემბერს გახსოვთ? 2007 წელს უბრალოდ. მაშინ რუსთაველზე ვიყავი მეც. და მომხვდა პირდაპირ ეს დიდი კაფსულა რო იყო, რო ისროლეს გაზის. ხატკენით დიდი არაფერი მტკენია, მაგრამ აშკარად მოვიწამლე. გაზისაგან და სახლამდე მოვედი. კი, გზაზე მეიდანში ისა რა ქვია, რძე ვიყიდე და მაინც დავლიე. მაგრამ მაპატია და სახლში რომ მოვედი, გამიჩნდა ბოასები. იმ დღესვე ეთყობა დავიძაბე იმ მომენტში ძალიან და დაძაბულობამ და ჭინთვა მიწის მაგის გაჩენა. ისეთი საშინელი შეგრძნება და ისეთ სუდად ვიყავი. და დავიწყე ყოველდღე წყლის მარხვის კეთება, მაშინ გეუბნებით 2007 წელს. როგორ მაპატიეთ, მაგრამ თქვა, იმიტომ რომ თქვენს გამოგადგებათ. როგორ ფერზე ვშადავდი, იცი, რამდენიმე დღის მერე წყლის ფერზე, ზუსტად წყალი იყო, არც უნი ქონდა, არც არაფერი და ესეთი თეთრი გამოდიოდა. მთელი შეგნებით ვაკეთებდი ამას ყველაფერს, გესმის? კი. და გაიწმინდა. ეს დაავადებაც გაიტანა, საერთოდ დავთავისუფლდი. ეს წყლის სტიქიის ყველაზე მაგარია და იმიტომ ვამბობ. და ფანტასტიკურად ვიყავი, არაფერი არ გამომიყენებია. გამოვედი მდგომარეობიდან. როგორც წესი მე რა მდგომარეობაში ვქონდა, იმ მდგომარეობაში ერთი ოპერაციას აკეთებს მედიცინა, მეტ ვერაფერს. უთხარით მადლობა ცოცხალ ღმერთს, რომ გადაგარჩინეთ თქვენი ცოდვებისაგანო რა. და ეს წმინდა. წყლის ანგელოზის ნათლობა ნიშნავს ახალ სიცოცხლეში დაბადებას. რადგან თქვენი თვალები შენ თვალს არ დაინახავს და ყურები არ მოისმენს. და ცოდვათაგან გათავისუფლდებით ნათლისღების და ჰაერისა და წყლის ანგელოზები მარადიულად შენში იყვნენ და მარადიულად გემსახურონ. თუ თქვენში დარჩა რაიმე თქვენი ძველი ცოდვებიდან და უწმინდურობიდან, ანუ ჰაერისას რო აკეთებთ, მერე წყლისას რო აკეთებთ, ამის შემდეგ თუ კიდე თქვენში დარჩა რაღაცა ნაგავი და რაღაცა თლად ისე კარგად ვერ იცნობთ თავს, მოუხმეთ მზის ანგელოზს. ეს არის მესამე მედიტაცია. ამასაც აგიხსნით დეტალურად როგორ შეიძლება გაკეთება. მოიცილეთ ფეხსაცმელი და ტანსაცმელი და მოუშვით მზის ანგელოზი. ესე დგები უბრალოდ მზეზე 10-15 წუთი საკმარისია დაჟე. ოღონდ პირველი ორი პროცედურის ჩატარების მერე ხდება ესა. და დგები და მზის სხივებზე იმაშვები, რა, ეს არის ცეცხლის სტიქიასთან დაკავშირებული.
და ნათელი მთელს თქვენს ხეულს მოეფინება. ახლა აქაც იგივე მომენტია. თქვენ კი მოგეფინათ გარედან ნათელი, მაგრამ თქვენ გონება გაქვთ და თქვენ გონებაში დაინახეთ როგორ განათლით შიგნიდანაც. გესმის? შემდეგ ნელა და ღრმად ამოისუნთქეთ, ისუნთქვის პროცედურას უგრძელდება. რომ ზის ანგელოზის სინათლე შენში შეაღწიო, სინათლემ და სინათლის ანგელოზი გამორიცხავს ყველა ბინძურ და საზღარ რამეს ქვეყნიდან. თქვენში ბნელი ღამე მზის ნათელის სხივებით გაქრება. თქვენში ყველა ფრაზა იცი დასაკვირველია. ეს არ არის ესე რომ კითხულობს ხალხი რა რომანივით. ესე მაპატია შეგიძლია წაიკითხო. კია ლაშა ბუხაძის ნაწარმოებები. მაგრამ ეს სხვა დონეა. რადგან ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ წმინდა ანგელოზი მზის სინათლის, რომელიც წმენდ ყოველგვარ უწმინდურობას და აძლევს სუნს ყველა სუნით. და ვერც ერთი ადამიანი ვერ დადგება მის წინაშე, თუ მზის ანგელოზის ჭრილობა არ გაივლის. მართლაც ყველაში უნდა დაიბადოს ხელახლა ზედა ჭეშმარიტება, რადგან თქვენმა სხეულმა დედა დედამიწის მზის სინათლეში იბანაოს, ხოლო თქვენი სულით ნათელი ასეციური მამის ჭეშმარიტების სხივებით. ჰაერის წყლის მზის ანგელოზები ძმები არიან. წეს მიეცა კაცს, რომ მას ემსახურებოდნენ, რომ ის სამუდამოდ გადასულიყო ერთმანეთში. და მათი ჩახუტებაც წმინდა. ისინი დედა დედამიწის განუყოფელი შვილები არიან, სტიქიები რა. ამიტომ უნდა ყოფთ მათ, რომელთაც სადა დედამიწა ერთად შექმნეს. ნება მიეცით ამ სამ ანგელოზ ძმას ყოველდღიურად ჩაგიკრათ გულში და მთელი მარხვის განმავლობაში თქვენთან დაჩეს, რადგან მართლა გეუბნებით. ეშმაკთა ძალა და ცოდვები და სიბინძურე სწრაფად დატოვებს სხეულს, რომელიც სამი ანგელოზის გამრემოცვაშია. როგორც ქურდები გარბიან, როცა სახლის პატრონი მოახლოვდება, ერთი კარის გავლით, მეორე ფანჯრის გავლით, მესამე სახურავის გავლით, თითოეული იმ ადგილიდან, საიდანაც აღმოაჩინეს და იქიდან, საიდანაც არის გასასვლელი. ასევე დატოვებენ თქვენ სხეულს ყველა ბოროტება, ყველა ძველი ცოდვა, ყველა სიბინძურე, ყველა დაავადება, რომელიც არაწმინდა აქცია თქვენი სხეულის დაცარი, არაწმინდა აქცია თქვენი სხეულის დაცარი. როდესაც დედამიწის ანგელოზები თქვენ სხეულში შევლენ დაწრების ბრძანებლები, მაშინ სუნი სწრაფად გაქრება. აქ შემთხვევაში ითვლება, რომ სუნი ნებისმიერი დაავადების მახასიათებელია. ანუ როგორ არის, ყველა დაავადებას თავის სპეციფიური სუნი აქვს. და მე გეტყვით შიგადაშიგ მოგიყვებით ამბებს. იმიტომ რომ ამას მე თავიდანვე წაკითხოს ვერ მოასწრებ, მაგრამ ყველა მთავარს წავიკითხავ მარტო და იმ თავრიდან დამოვიტან. ანუ ის რაც თქვენ დაგეხმარებათ. ყველა ფინცური წყალი თქვენ პირსა და კანზე, თქვენ მენცსა და სასქესო ორგანოებზე ყოველივე ამას თქვენ იხილავთ საკუთარი თვალით. იგრძნობთ საკუთარი ცხვირით და შეეხებით საკუთარი ხელით. და როცა ყველა ცოდვა და ყველა სიბინძურე გაქრება თქვენი სხეულიდან, თქვენი სისხლი იქნება სუფთა, როგორც ჩვენი დედა დედამიწის სისხლი და როგორც მდინარის ფენა, რომელიც თამაშობს სხივებში. მზის სინათლე და შენი სუნთქვა იქნება სუფთა და როგორც უზრუნველოვანი ყვავილების სუნთქვა თქვენი ხორცით სუფთა გახდება. როგორც ხის ფოთლების ქვეშ მწიფე ნაყოფის ხორცი. თქვენი თვალების სინათლე იქნება ნათელი და სუფთა, როგორც მზის ნათელი, რომელიც ცისფერს აზიანათებს. ყველა ანგელოზი და დედამიწა თქვენს სამსახურში იქნება და თქვენი სუნთქვა, თქვენი სისხლი, თქვენი ხორცი იქნება დედამიწის სუნთქვასთან, სისხლთან და ხორცთან გაერთიანებული და თქვენი სული დედამიწასთან გაერთიანდება. და თქვენი მამის სული რამე თუ ჭეშმარიტად ვერავინ მოვაზეციურ მამასთან, გარდა დედამიწისა. იმასთან მხოლოდ ეს მოდის. ისევე როგორც ახალშობილს შეუძლია სწავლების გაგება მამისგან, მხოლოდ მას შემდეგ, რაც დედამ ძუძუთი აწოვა, გაბანა და გაზარდა, სანამ პატარა ბავშვი. ხო, აი ეს მინდოდა პრინციპში წამეკითხა, იმიტომ რომ სამი სტიქიის მეოთხე სტიქიისთვის მიწის სტიქია, ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოიყენება, ეს არ გამოიყენება მასიურად. აქ ამ ნაწარმოებში მერე ჩანს ეს მომენტი, იმას მოყვებ მოსაყოლია და იმ დიდი არაფერი არ არის. როგორ აკეთებენ იგივე
ამ მედიტაციებს ისინი ყველანი მდინარის პირზე. მხოლოდ რამდენიმე კაცი, რომელიც ფიზიკურად ვერ ახერხებს, უკვე სულ დავარდილი რო არის, იმათ ეხმარება ქრისტეთორი. დანარჩენს არავის არ ეხმარება, ყველა თვითონ ჩაგდელდება. აბსოლუტურად და ხდებიან ამის, ასე ვთქვათ, მრევლი, მოდი ესე ვთქვათ, ხო? სხვა რა უნდა თქვა. იმ რამდენიმე კაცს უხსნის ძვლების პრობლემაა იქ ძალიან სერიოზული ფეხზე წვერდგებიან იმ მდგომარეობაში და როგორ უნდა იმასაკნან ამ სამი სტიქის ვარჯიშის შემდეგ იწყებენ მეოთხეს ეს არის მიწის ფეხზე რო ერთგებიან ამიტომ ზოგიერთი ის ხო ხდები და ამ მდინარის პირზე ამ მიწის ანუ ტალახია ხა პრინციპში მდინარის პირზე რა იქნება ხო ისმევენ სხეულს, იყრიან სხეულს, სულ ერთია მიწაში ყოფენ ფეხებს და წარმოიდგენენ როგორ შედის ეს მიწა მის ძვლებში. და როგორ მაგრდება ძვლები. და როგორ იმაშობა და დგებიან ფეხზე. მე თვითონ ეს მიდის იმაზე, ვინა და მიწა რა არის, მაგმერთი აი ამებზე მიდის ძირითადი საუბრები, მაგრამ ეს ყველაზე მაგარი ის არის რომ პრაქტიკულად ეს ნაშრომი აჩვენებს რა დონეზე ესმოდა ალქიმია ქრისტეს. 4 სტიქიას იყენებს გესმით და სიცოცხლეზე საუბრობს. სიცოცხლე არის კვინტესენცია. სიცოცხლე არის სიყვარული. თავისი არსით იგივე. თავისი შინაარსით. ნამდვილ სიცოცხლეზე მაქვს საუბარი. ეს არის ის ციფრი 5 ადამიანის სიცოცხლე ხო, მაგრამ ის პირდაპირ კავშირში ერთა თავისი არსით. სხვა საინტერესოა, ხუთიანის ფაქტორიალური, ან ბიჭი ხუთიანის, ეს არის 15. 15 ეშმაკია. ფაქტორიალური ჯამი. ფაქტორიალური ჯამი ნიშნავს 5, იმდა 5 სანამ 5-მდე მიხვალ 1 + 2 + 3 + 4 + 5, ეს არის 15. 15 ეშმაკია. ანუ 5 რამაც შეიძლება დაიპყროს, ეს არის ეშმაკი ამ შემთხვევაში, ანუ მატერიალური სამყარო. მატერიალური სიმძიმეები. პარალელში მინდა აქ ერთი მომენტიც განვიხილო და მე ცოტა შევისვენოთ. ერთი მომენტი. მე მოყოლინე მაგ თქვენთვის მე მგონი სვანური მითი სამყარო შექმნის შესახებ. ხო გახსოვთ? საბაუთი და სათაელი. დაუკვირდით როგორი მომენტია, როდესაც სათაელი ეუბნება საბაუთს. კი, მე გასავით მიწა როგორ ამოიყვანოთ. და მე თქვენი ამბავი ხო ვიცით, თქვენ კაცის შექმნას მოიდომებთ. ის კაცი მე მომეცით. აი მისა. მე ყველაფერს ვასწავლიო და როგორ გამოიყენებ შენგან საჭირო. არ არის მოყოლილი. ეს ისინია, ვინც სულად გამოიყენა, იმიტომ არიან ესე ცუდად. ანუ ყველაფერს სინამდვილეში წმიტავს პირველი ცნობიერება. ამიტომ ჭირდება ორგანიზმს. მე არის სახარებაში თქვენი თვალებიო, თქვენი სულის არკეაო როუბნება. ძველ მედიცინაში იყო ესეთი მომენტი. როდესაც მკურნალი მოვიდოდა ოკულტურ მედიცინაში და ეს ავიცენას ნაშრომებშიც კარგად ჩანს. გაგიგიათ ავიცენა? იბსინა, არაბი. კი. იცით, რომ თითქმის ყველა დაავადებას არჩენდა ტიპი. ასევე პარაცელსი, ასევე ალბერტ დიდი, თითქმის ყველა. ასევე პაპიუსი სხვათა შორის. რომ მივიდოდა, ეხლა ალბათ არ შეგეპარებათ ეჭვი, რომ მას ნამდვილად არ ქონდა არც ეხოსკოპია, არც ისა. რომ მივიდოდა ადამიანთან პროსტა ლაპარაკის დროს უკვე იცოდა რა ჭირდა და რატო იცოდა. სახის ფერი, სუნთქვა, სუნი ორგანიზმის გესმის ყველაფერი ეუბნებოდა ამას. ყველაფერი აქაც არის ეს დათქვამი. ეს არის ოკულტური მედიცინის ანუ ეფექტები, რომელიც გარშემო მუდმივად ჩანს. სერიოზულ დაავადებებზე მაქვს საუბარი ახლა. მაშინ ადამიანი სანამ კოშმარამდე არ მივიდოდა და დაავადება ის არ მივიდოდა ექიმთან. ეხლა უბრალოდ რაღაცა აწუხებს ამისთვის ის სამკურნალოდ არ მიდიოდა. ეს არ დაგავიწყეთ მე-10 საუკუნე ავიცენა ხო რომელია ხო მე-12 მეცნიერად.
ხო შეწარმოიდგინე ესე აკეთებდა გესმის ესე აკეთებდნენ მაშინდელი მკურნალებიც ამ პერიოდის და უფრო ძველებიც და სწორედ ამას უხსნის ეს ამათ ყველაფერს გესმის ჩემთვის გასაოცარად ბევრი სახარების ამოღება ეს იყო იდიოტიზმი რატო იცი მაგრამ მართვის თვალსაზრისით არ იყო ძალაუფლებისთვის პირიქით ეს გეუბნება რომ შენ ხარ თვითონ ყველაფერი და პრაქტიკულად ყველაზე მაგარს გეუბნება შენ ხარ ეკლესია ღვთისმშობლის ეკლესია ხარ გესმის აი ამის გააზრება აუცილებელი შენ თუ შენი სხეული თუ ღვთისმშობლის ეკლესია ესე იგი შენ ხარ ღვთისმშობლი იმიტომ ისული ხო შენშია შენ ხარ თვითონ და ამ ტაძარში ხარ უბრალოდ მოქცეული რომელიც დროთა განმავლობაში ცვლდება როგორც ყველა ტაძარი აი ეს მომენტი დღეს ალბათ ყველაზე მთავარი იყო რაც უნდა გაგვეხილა კარგი იქნება თუ თქვენ ამ მედიტაციებს სახში გააკეთებთ ეხლა მანდამაინც ახალწოდ უნდა გააკეთებ მაგრამ ხო გააკეთე ეს სამი მედიტაცია მეოთხეს მანდამაინც არ ეძღეროთ ეხლა ვერც გააკეთებთ იმ მიზეზით რომ მიწაში ეხლა ხო და მეორე რომ გინდოდეთ რაში გჭირდებათ ეს არის როცა ძვლების სერიოზული დაავადებებია მას შემთხვევაში რევმატიზმი ძვლები არ არის მანდამაინც ხო ანთებითი პროცესებია იქ კი რევმატიზმი დროს გამოდგება მაგრამ ესეთი საერთოდ სულუქად გავიარე მაგრამ ალერგია მქონდა ორივე გამოვაყარა თუ შესაძლოა იმიტომ რომ ნაგავი გამოვიდა ორგანიზმიდან ყველა ნაგავი უნდა გამოვიდეს თქვენი ორგანიზმიდან და უნდა გათავისუფლდეთ ამისთვის ეს სამი მედიტაცია არის იდეალური და ძალიან მაგრამ მუშაობს რა ოღონდ როგორ არის ყოველთვის პირველს აკეთებთ ჰაერის მეორეს აკეთებთ წყლის და მესამე თუ თქვენ მიგაჩნიათ რომ ანუ უმთავრესი არ არის როგორც პირველი ორი ჰაერი და წყალი იმიტომ რომ ჰაერი ეს არის ასტრალური სტიქია და წყალი ეს არის ეთერული სტიქია ანუ ადამიანის ცხოვრების მთავარი სტიქიებია გესმის რა თქმა უნდა ცეცხლიც მთავარი სტიქია ამზე მაგრამ ის მენტალურია და ბევრად მაღალი საფეხურისაა მაგრამ მესამე აკეთებაში იმიტომ რომ შენს პირად სხეულს ყველაზე მეტად ეხება ჰაერი და წყალი აი ამ ორკერა სამივეს თუ გააკეთებთ არაფერი ხება ყველაფერს რო თქვა აივანი მაინც გექნებათ სახში გამოდით აივანზე 10 წუთი მზე რო არის და წარმოიდგინეთ ეს მზე არ აქვს ამთრის მზე საფხულის მზე რა თქმა უნდა უფრო მაგარია მაგრამ როგორ შემოდის ყველა ეს შენში და როგორ თავარი რა არის ის რო ანათებს წარმოიდგინე შიგნით როგორ ნათდები